Αρτέμ Κάρκο. Σαχέλη Γουάρι, άρα πήρα το παιδί. Κάσχαλε Γουλή, βίνει με Άρισον, μόδι, μόδι, έσχαλε. Σε τη δουλειά του, μην πέτρα, μόδι, μόδι, μόδι. Άγια, μόδι, μόδι. Κάου κατέχει με Ράμο χτάδα. Πολιτσίς, Δεβαρταμετής, είναι άμπλεκτα. Αου, τσένι μάτχανε, βέρτα, μακοφιλές, τα κανμόβιδες, ετεβάς, γάμο είχανες. Ესას მელები ფარები და ყველაფერი და ჩვენს როგორც თვითონ შემოვიდეს ისე შევუტიეთ. აი სავარაუდოდ გაზი გავიშეს, ყველა მაიხერა მე წავიხე, თამით მეტეს არ მინდა რომ გამოჩნდე კადრში რა. რა ხდება? მომიწევი თუ აიგე, ნახეთ რა ხდება, აიგე, ნახეთ. თაი მოყოლე რა თქიდა შეხედე რა ხდება, ხალხი გაავწარა. მაგორალია თუ ვიღაც ამაგის მართლა და დაიდეთ და შევეცი მე. მოსახლეობა ხვებს ის მეტი გერო არია ძალი თქვენი. ბატ დაქვიში. ბასი გაუშვეს ამ მოსახლეობას დაუპირისპირეთ და ჩვენს თუ ის ხალხო. Ну, там, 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 там
ეს ცენტრო გასიყენე რე ხალხის წინამდე. ჩვენ ხალხი მშვიდობიანი მოსახლეობის წინამდე მეტი რა უნდა მომხდარიყო? მშვიდობიანი მოქალაქეების დაშლა გადაწყვეტეს გაზი. სახელმწიფო გიორგი ტრაპაზო. დედა კროზე დავკეტავ ახლა. და დაშავდით თქვენ. აბა რა რაღაც მოწმულებ. მიდით რა დროზე. აი შესულია და იგებს რა გამოიწა. და ძაბაზე თქვენ. მუშაობ და კანეო და შემივიდა მაგაზიში თურაც თურაც დაგხვდა. სალაყობაში წაიყვანეს ვინმე? რამდენი აძა? თვითონ ითხოვ სალაყობაში წაიყვანა. თვითონ ვერ გადაურა. სასწრაფო სალაყობა. მიდი. გამოიჭა. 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 გამოიჭა.